ბათუმში სასპორტო სკოლის შენობამ შესაძლოა ახლო მომავალში ადგილმდებარეობა შეიცვალოს. აჭარის მთავრობა სპორტსკოლის ადგილის აუქციონზე გატანას და ინვესტორებისთვის შეთავაზებას გეგმავს. მთავრობაში მიიჩნევენ, რომ ტერიტორია, სადაც ამჟამად აღნიშნული შენობაა განთავსებული, ინვესტორებისთვის მეტად მიმზიდველი იქნება. სპორტსკოლის შენობა სავარაუდოდ იმ უბანში აიგება, სადაც ფეხბურთისა და რაგბის სტადიონის განთავსებაა დაგეგმილი. რეგიონის მთავრობაში განმარტავენ, რომ ამით აღსაზრდელებისა და ფედერაციებისათვის ფართის სიმცირისა და აღჭურვილობის არქონის პრობლემებიც გადაიჭრება. იდეაში ამის გააზრება იქნება ერთის მხრივ საინტერესო იმ თვალსაზრისით, იქნება ახალი და ყველა იმ პარამეტრების გათვალისწინებით გაკეთებული, რაც სამწუხაროდ თავის დროზე არ ყოფილა გააზრებული, როდესაც ეს მშენებლობები დაიგეგმა და ამავე დროს ის პრეტენზიები, რაც ჩვენ გვაქვს ნაგებობებთან, რომელიც დროთა განმავლობაში მაინც ბუნებრივია ექვემდებარება ან რეაბილიტაციას, ან კიდევ რაღაც სივრცეების შევსებას, ეს ყველაფერი იქნება გააზრებული.